ისეთი ვინმე რომ შემხვდებოდეს გამიღვიძებდეს წამით იმედებს ჩემი ცხოვრების შემოდგომამდე ერთ აპრილს მაინც წამიკიდებდეს მასულელებდეს მიბნევდეს თავგზას მისი თვალების ჩუმი ბრძანება გოშიასავით ატეხდეს წკავ-წკავს ჩემი ლომური ამპარტავნება არ დავიცხვენდი გითხრათ სიმართლე არა და არა არ დავიცხვენდი ოღონდ მიყვარდეს მართლა მიყვარდეს გახელებამდის თავ დავიწყებით ოღონდაც ღმერთო გარდასულ ყრმობის ისო მარგუნე უცხოთრიაკი ის ღვთაებრივი მაცდური თრობა შიში ცახცახი და ფორიაკი.